გამოიცან მელოდია. ორ ჯგუფად ვართ დაყოფილები, შენ და ილო ხართ მე და ნიკო ტრადიციულად. გაჟღერდება ცნობილი ჰიტები. ოღონდ აი ბლოკ ფლეიტა რო ხო იცი? ფლეიტის ხმა რო. აი იმითი არც თუ ისე მაინც და მაინც კარგად შესული. კარგად დაკრული. ბოდიში როგორი ფლეიტა? ბლოკ ფლეიტა. ესე გებია. ხო. შეგვიძლია? აბა? აბა. ჩატილი სასულო, ლენტა მოტანინა. ნა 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 Coldplay. 1-0. ხო, შემდეგი 1-0. წავიდა. წავიდა. ოლე, ოლე, ოლე. ლოლე, რაღაცა აბა მოგვასვენ. ბოლომდე მოგვასვენ. ლოლა, ლოლა, ლოლა. და ძიძღრად უკრავს. მას ყველაზე მაგარია. ოლე, ოლე. ეს ადამიანი ლოლე, ლოლე, ლოლე. 2-0. 2-0. კი ბატონო. ხო, ეს გათიშეთ და შემდეგი ჩაითოს. ხო. ამ მუსა რთულია ჩემთვის. ჩემი ეს არის სადიზმი მუსიკოსებზე, მაგრამ რასიზა? ძალიან აზარტულია და. Baby, baby, one more time. My loneliness. ძალიან მაგარია. No. It's something my მაყურებელს უთხრათ, რომ ეს არის სიმღერა, რომელზეც ზუსტად 20 იყავი, ხო მაშინ ამაზე რო ცეკვავდი ხოლმე. უფრო პატარა ეს. უფრო პატარა. პანიკო სახლში ცეკვავდა, პოლის ჯოხი და ბრიტანეთი. ერთი კითხვა გვაქვს. ისე გავხდი მომღერალი. ჩვენ შოუში მთავარი ბიჭები, არა გვაქვს მუსიკალური ბენდი. ეს ფლეიტიანი ტიპი რომ მოვიყვანოთ. მთავარი ბიჭები იწყება. ან წარუმატებელ აი სასწაული. მე გთავაზობ ჩვენ წარუმატებელ ხუმრობას დავადოთ ეს. კი ბატონო. რომელიც მონოლოგის ძირითადი ნაწილია. არ შეგიძლია რომ ცოტა ხანს გააჩერო ეს ხელები. კარგი, შემდეგ. ძალიან. კი. ნა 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 მე ხო. რა ვთქვი მე? ზუსტად არ ხდება სახო. ნა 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 აუ ცოტა ხანი იყოს მომენად რა ეს. შემდეგ ეს გამოვიცანი. შემდეგიც იცი რა, მე მგონი ზუსტად აქ გაშლილი ყველაფერი ტონალობაში. არასწორად უსმენთ თქვენ. ეს არის ამერიკული ვერსია, ასეთია ქურდი კაცის ბედი, რო იცი. შემდეგიც შეიძლება? ეცამი ნახე რა. ეს კაცი მოვიყვანოთ მართლა სტუდიაში და ფლეიტა წავართო. სტუდიაში კი არ მოვიყვანოთ. ჰალელუია. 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 ავა. აბა. აუ ვიცი. ვიტრო რა? ბაშიაშუქში რატო გადავიდა უცებ? ბაშიაშუქი არის? დივერტანსი არის? არ მოდგენა არა. ფილიპინელს კლავენ. არა ვიცით. ოკეი რა. ისა გეტყვი, ისა მულტფილმიდან სიმღერა ყინულის გოგონა მღერის ლა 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 ეს ვერსია ბავშვებს არ ჩაუთო. Let it go, let it go. ვერაფერ ვერ მივხვდი დედამიწა. ბიჭო, საიდან? ეხლა მე გეტყვით საიდან მივხვდი. იმიტომ რომ დღეში რამდენჯერმე ვუსმენ. მე. 1 წლის და 5 თვის შვილი მყავს რა. მე სხვათა შორის ამას შემშულს ვასმენინებ. აღონ იმ ვერსიას რაც იყო ფლეიტი. მერე მე მღერი, რომ ეგონოს რომ ყველაზე მაგარი მამა მყავს. შემდეგი და მე აი საკანამ. და დაგასწარი. კესენ. ვენიანტია. იქ ბიონსეს ისა, ლედი. რაღაცნაირად. ამ სინგლეს. ო. აი გა. ეს გრიგორიას ვერსია ოლდ სინგლეი. მოდი. მაგა. კაია, კაი. აი. ეს თამაში ჩავარიხინეთ როგორც იქნა. ჩავიარეთ ძალიან კარგად.